ჩვენი პატარა ირაკლი, ჩემი უმცროსი ძამიკო, უცნაურ კითხვებს გვისვამს და სურს ყველაფერი გაიგოს. მზე როცა ჩადის, სად ჩადის, ან დილით როგორ ამოდის, ღრუბელი წვიმას რომ გზავნის, მერე იმ ღრუბელს რა მოზდის. წრუწუნას თხილი რად უყვარს, მელას რად უყვარს ჩიჩია, ვინც ყოველ დილით რძეს დალევს, მართლა მაგარი ბიჭია. ღამურა ღამით რომ ფრინავს, დღისით ხომ ფრინავს ბეღურა, ბეღურას რატომ ვეძახით, რატომ არ ჰქვია დღემურა. გაზაფხული რომ თავდება, ზაფხული თუ კი იწყება, შემოდგომას რომ მოხვება, მოდგომა ერქვას იქნება. კითხვებს იგონებს უცნაურს, თუმცა სულ ამას ვარიგებ. ბიჭო ირაკლი, გეყოფა, გაიზრდები და გაიგებ. მაგრამ მაინც არ ჩუმდება, მთელი დღე კამაც ვუნდებით. შენ რომ დიდი ხარ და იცი, მე რატომ არ მეუბნები?